Barcelonaში ქართველი ქალი მოკლეს 32 წლის ნათია გულბანის სასტიკი მკვლელობისთვის მისი ქმარია დაკავებული. თავდაპირველად ესპანელი სამართალდამცველების საქმეს სუიციდის მუხლით იძიებდნენ, თუმცა მოწმეთა ჩვენების საფუძველზე გამოძიება მალევე გადაკვალიფიცირდა. შემზარავია მეზობლების მონათხრობი, რომლებიც ტრაგედიის თვითმხილველები გახდნენ. ხმაურიანი საქმე ბარსელონაში საზოგადოების საპროტესტო გამოსვლების მიზეზიც გახდა. ნათია ტრაპაიძე არკვევს მომხდარის დეტალებს და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ნათია, რა წერია საქმის მასალებში და რა საზარელ დეტალებს ყვებიან თვითმხილველები? როგორც ჩვენ ბარსელონაში მცხოვრები ქართველები გვიყვებიან, საკმაოდ მძიმეა ქართველი ქალის მკვლელობის საქმე და მძიმეა ის ჩვენებები, რომელიც მისცა ქალის ესპანელმა მეზობლებმა პოლიციას. ფაქტს, როგორც აღმოჩნდა, ყავს არაერთი თვითმხილველი, მათ შორის ისეთი ადამიანები, რომლებმაც კონფლიქტის ხმაზე გამოიძახეს პოლიცია, თუმცა მკვლელობის აღკვეთა ვერ შეძლეს, რადგან ყველაფერი, როგორც ამბობენ, რამდენიმე წამში მოხდა, თუმცა არსებობენ უშუალო თვითმხილველები, რომლებმაც დაინახეს, როგორ გადმოაგდო კაცმა ქალი საცხოვრებელი კორპუსის აივნიდან და როგორ ცდილობდა შემდეგ ეს კაცი უკვე მიმალვას. დაკავებულიც არის ქართველი, საქართველოს მოქალაქე და როგორც ჩვენ მოკლული ნათია გულბანის მეგობრები გვიყვებიან, დაახლოებით ორი კვირის წინ სთხოვა მამაკაც მამას ხელი და გადავიდნენ ერთად საცხოვრებლად. ამავე საცხოვრებელ სახლში ცხოვრობდა თავდამსხმელის დედაც, რომელიც არის ასევე ერთ-ერთი თვითმხილველი ამ კონფლიქტის. თუმცა როგორც ქართველები გვეუბნებიან, თავდაპირველად დაკავებულის ოჯახის წევრები ცდილობენ, რომ ყველაფერი გაესაღებინათ და საზოგადოებისთვის ინფორმაცია მიეწოდებინათ ისე, თითქოს ეს იყო სუიციდი და 32 წლის ქალი საკუთარი სურვილით გადახტა აივნიდან. თუმცა მოწმეთა ჩვენებების შემდეგ უკვე მათ ყველა ის პოსტი იმ ჯგუფებში, სადაც ისინი წერდნენ, წაშალეს. როგორც ქართველები ამბობენ, მათ აქვთ ყველა სკრინი შენახული და დაინტერესების შემთხვევაში მიაწვდიან, რა თქმა უნდა, სამართალდამცავებს. ასევე ქართველების მონათხრობით საკმაოდ მკაცრია კანონმდებლობა ესპანეთში ფემიციდთან დაკავშირებით და ზოგადად ყველა ასეთი ფაქტის შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ქვეყნის მოქალაქეა დაზარალებული და მსხვერპლი. ისინი გამოდიან ქუჩაში და აპროტესტებენ და ითხოვენ დამნაშავების მკაცრად დასჯას. ასე მოხდა ქართველი ქალის შემთხვევაშიც. მას შემდეგ, რაც ეს ფაქტი მოხდა, თითქმის ყოველ საღამოს შემთხვევის ადგილზე იკრიბებიან არა მხოლოდ ქართველები, არამედ ესპანელები. ისინი ერთის მხრივ პატივს მიაგებენ მოკლული ქალის ხსოვნას, მეორეს მხრივ კი ითხოვენ, რომ კაცრად დაისაჯოს დამნაშავე, რომელიც ამ დროისთვის არის უკვე დაკავებული. და როგორც ჩვენ ესპანეთში მცხოვრებმა ქართველებმა მოგვაწოდეს ინფორმაცია, უკვე ჩატარდა სასამართლოს ხდომა, რომლითაც დაკავებულს პატიმრობა განესაზღვრა და ამავე ხდომაზე გახდა ცნობილი, რომ მას დაუმძიმდა ის ბრალი, რისთვისაც დააკავეს და ახლა მის წინააღმდეგ გამოძიება სამი მუხლით მიმდინარეობს. ერთი, რა თქმა უნდა, არის ფემიციდი. ამ საქმეს ყავს მოწმეები, მეზობელი გოგოები, მარტო გოგოები არა, ძალიან ბევრი მეზობლები, რომლებმაც უშუალოდ დაინახეს ყველაფერი და თავიდან სამწუხაროდ დამნაშავის დედა მოიგონა ესეთი ზღაპარი, რომ თითქოს ნასტია ოთახიდან ესე გამოფრინდა, სკამს ფეხი კრა და გადახტა. Ну, ეს არის ჩაულებრივი შეთქმული ზღაპარი. გოგონა დახმარებას ითხოვდა, ესპანურად ითხოვდა დახმარებას, აჯუდა, აჯუდა, სამჯერ დაიყვირაო, გუშინ გვესაუბრეთ მეზობლებს და ესეთ რამის გვეუბნება. დაინახეს, როგორ გადმოაგდო ბიჭმა გოგონა და ისიც ის, ანუ არსებობენ მოწმეები, რომლებიც მივიდნენ და გოგონას ეხმარებოდნენ, ანუ გულის მასაჟებს უკეთებდნენ და ანუ ესეთ რაღაცას რო გაიგონებ, რომ მე ვიღაც უცხო რო უკეთებს გულის მასაჟს და დედამთილი, რომელიც ჩამოვიდა და გოგონას თავზე ადგას და უბრალოდ ესე სიგარეტი ამოიღო და სიგარეტს ეწევა, ანუ ეს, ანუ არ ვიცი უბრალოდ რა ვთქვა ამ ყველაფერს. ეს არის ცივსისხლიანობა, ანუ არ ვიცი. იხო დეპუტა, ეს ნიშნავს ძალიან ცუდ სიტყვას აქ ესპანურად. აი ამ სიტყვებით გაეკიდნენ ესპანელი კაცები და ესპანელებმა კაცებმა გააჩერეს, დააკავეს ქუჩაში აი ეს ნაძირალა და შემდეგ რა თქმა უნდა პოლიციამ. ეს გარბოდა ჩვეულებრივად.
Իսրամ 22 წლის ქართველი ქალი იყო ძალადობის მსხვერპლი, ამასთან დაკავშირებით როგორც აღმოჩნდა, ინფორმირებული იყო ადგილობრივი პოლიცია, საქმის მასალებში არაერთი ჩვენება, იმასთან დაკავშირებით თუ როგორ გამოიძახე სხვადასხვა დროს პოლიცია კონფლიქტის გამო, ასევე როგორც ამბობენ, იყო პერიოდები, როდესაც მოკლული ქალი თავის პარტნიორს შორდებოდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში, თუმცა შემდეგ ისევ რიგდებოდნენ. ბოლოს რა მოხდა, როგორ შეირიგა კაცმა მოკლული ქალი, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ დაახლოებით ორი კვირის წინ სთხოვა მან ხელი და გადავიდნენ ერთად საცხოვრებლად. ჩვენ გამოგვიგზავნეს ასევე ესპანური პოლიციის საქმის გარკვეული მასალები, სადაც წერია, რომ სხვადასხვა დროს ქართველი ქალი პოლიციის დახმარებას საჭიროებდა. ერთ-ერთი კონფლიქტის დროს 2023 წლის 17 აგვისტოს პოლიცია მათ სახლში მივიდა და აღმოაჩინა, რომ ქალს ხელზე ჩალურჯებები და სხვა სახის დაზიანებები აღენიშნებოდა. ქალმა განაცხადა, რომ სხეული სანაპიროზე ყოფნისას დაიზიანა და მამაკაცის წინააღმდეგ საჩივარი არ დაუწერია. ამ სავარაუდო ძალადობის შემდეგ წყვილი 6 თვის განმავლობაში არ შეხვედრია ერთმანეთს. 2024 წლის აპრილში კი ისევ შეხვდნენ და ქალი საცხოვრებლად მამაკაცთან გადავიდა. ამის შემდეგ ძალადობა გაგრძელდა. არსებობს მოწმე, რომელიც ამბობს, რომ 2024 წლის 29 მაისს დაინახა აივანზე გამოსული ქალი, რომელიც მამაკაცმა ძალის გამოყენებით შეათრია სახლში. შემდეგ კი მას ხელი მოუქნია. მოწმე ამბობს, რომ არ დაუნახავს, ვის ურტყამდა მამაკაცი, მაგრამ ლოგიკური ვარაუდით ეს სწორედ გარდაცვლილი ქალი უნდა ყოფილიყო. საეხა ყველა ელოდება საქმის არსებით განხილვას და განაჩენს, რომელიც უნდა დადგეს ნათია გულბანის მკვლელობის ბრალდებით დაკავებული მამაკაცის მიმართ. ხვალ კი ბარსელონაში, როგორც გვეუბნებიან, არის კიდევ ერთი აქცია დაგეგმილი იმისთვის, რათა მოითხოვონ, რომ უკაცრესი იყოს სასჯელი ადამიანისთვის, რომელიც ახლა არის საპატიმროში, და ქართველებთან ერთად ამ აქციაზე, როგორც ამბობენ, ძალიან ბევრი ადგილობრივი იქნება.